უჯრედული ციკლის ხანგრძლივობა განსხვავებულია სხვადასხვა ორგანიზმებში. იგი იცვლება რამოდენიმე საათიდან, თქვათ, ერთი დღის განმავლობაში. საფუარები ერთი უჯრედული ციკლისათვის საჭიროებენ 2-3 საათს. ხოლო კულტურაში წარმოდგენილი ადამიანის უჯრედებს 24 საათამდე სჭირდებათ ერთი უჯრედული ციკლის გასავლელად. ამასთანავე ისიც განსხვავებულია სხვადასხვა უჯრედების უნარი, რამდენად განახლებადები არიან ისინი და რამდენ გაყოფას ექვემდებარებიან მთელი ცხოვრების განმავლობაში. Არიან უჯრედები, რომლებიც დაყოფას აგრძელებენ მთელი ცხოვრების განმავლობაში, ნუ ასეთები არიან მაგალითად, ესე იგი ადამიანის კანის ეპითელიუმის უჯრედები, ნაწლავის ამონფენი ეპითელიუმი, ძვლის ტვინის უჯრედები ასევე, მაგრამ არიან უჯრედები, რომლებიც ძალიან ცუდად ექვემდებარებიან დაყოფის პროცესს და თითქმის არანაირ განახლებას არ განიცდიან. Ну, ასეთი არის მაგალითად თვალის შუბზნობიარე უჯრედები და ჩონჩხის კუნთის უჯრედები. Ცოცხალი ორგანიზმები განსხვავებული არიან, ძალიან მრავალფეროვნებით არიან წარმოდგენილი და ისინი განსხვავებული არიან თავიანთ ზომაში. Ну, ლოგიკურია, რომ რაც უფრო დიდია ორგანიზმი, მაშინ მით მეტი უჯრედია წარმოდგენილი. Ну, ასე მაგალითად ადამიანი გაცილებით უფრო პატარა ვიდრე სპილო, ამიტომ სპილოში გაცილებით მეტი უჯრედია წარმოდგენილი, ხოლო თაგვში გაცილებით ნაკლები ვიდრე ადამიანშია. Და ამასთანავე იცით მეტი უჯრედი ეს ნიშნავს უფრო მეტჯერ დაქვემდებარებას უჯრედულ ციკლზე. Თვითონ იცით ძალიან საინტერესოა როგორ მიიღწევა ეს განსხვავება და როგორ ხდება მოცემული კონკრეტული ორგანიზმის გარკვეულ ზომაზე დატოვება, ვთქვათ, რატომ არისდება ადამიანის პილოს ხელა. Ну, ცხადია, რომ ესე იგი უჯრედები შეიცავენ უჯრედული ციკლის მარეგულირებელ გენებს და ასეთი გენების სწორი ფუნქციონირება მხოლოდ იმისთვის კი არ არის საჭირო, ვთქვათ, ორგანიზმა რაღაცა ზღვარს დადებულ ზომას არ გადააჭარბოს. Არამედ სწორედ ამ გენების მოქმედებით შესაძლებელია ავთვისებიანი უკონტროლო დაყოფის თავიდან აცილება. Microscopii საშუალებით უჯრედული ციკლის ორი ელემენტი არის შესაძლებელი, რომ იქნეს გარჩეული, ეს არის ინტერფაზა და მიტოზი. Ну, ინტერფაზა ციკლის 90%-ს მოიცავს, ეს არის სინთეზისა და ზრდის პერიოდი, ინტერფაზის დროს უჯრედი თითქმის ზომაში ორჯერ იზრდება, მაგრამ მასში შესამჩნევი მორფოლოგიური ცვლილებები არ შეინიშნება. Აი, აქ წარმოდგენილია სწორედ ინტერფაზური უჯრედი, იგი ზომაში გაზრდილია, ეს არის სწორედ უჯრედული ციკლის ორი ფაზა, უშუალოდ უჯრედულ ციკლზე და მის პერიოდებზე ჩვენ შემდგომ ლექციაზე ვისაუბრებთ. Ინტერფაზის დასრულებისთანავე იწყება მიტოზი. Მიტოზი ხანმოკლე ინტერფაზისთან შედარებით, მაგრამ აქ ადგილი აქვს სტრუქტურულ ცვლილებებს. Მიტოზის ცენტრალური ხდომილება, ეს არის ქრომოსომათა ქცევა. Ინტერფაზური DNA-ის მოლეკულების დანახვა შესაძლებელია მხოლოდ ელექტრონული მიკროსკოპით, ხოლო მიტოზურისა კი ჩვეულებრივი სინათლის მიკროსკოპითაც შესაძლებელია. Მიტოზური უჯრედებზე დაკვირვებით შესაძლებელია ქრომოსომული პათოლოგიების დეტექტირება. Ну, ერთ-ერთი ასეთი არის დაუნის სინდრომი, როცა 21 ქრომოსომა სამი კოპიის სახით არის წარმოდგენილი. Აი, მოცემულ სურათზე, ეს დაუნის სინდრომი, ეს 21 ქრომოსომა სამი ჰაპლოიდის სახით არის წარმოდგენილი და ასევე ეს მეორე ერთ-ერთი კიდევ პათოლოგიაც არის ფილადელფიური ქრომოსომა. აქ 19 და 21 ქრომოსომების გადაადგილება ხდება და შედეგად ეს გვაძლევს ლეიკემიას. აი, აქ წარმოდგენილია სწორედ ეს ფილადელფია, ანუ 19 ქრომოსომა და 22 ქრომოსომა, სწორედ 19 ქრომოსომის ეს მოცემული Q34 ერთ სეგმენტი გადაადგილდება სწორედ 22 ქრომოსომაში, რაც პათოლოგიური პროცესია. Მიტოზური დაყოფის პირველი ფაზა, ეს არის პროფაზა, ანუ ინტერფაზული ციკლი, ინტერფაზური სეგმენტიდან უჯრედი გადადის პირდაპირ პროფაზაში. ეს არის ამ პროფაზად დამახასიათებელია ქრომოსომული ძაფების კომპაქტურობა, შემჭიდროებულობა,
კონდენსაცია და ქრომოსომათა კონდენსაცია ეცით ამცირებს იმის ალბათობას, რომ დნმ-ის გრძელი მოლეკულა დაიხრიჯოს, ანუ დაზიანდეს. ყოველ ქრომოსომას აქვს შემჭრდობებული ნაწილი, რომელსაც კინეტოქორი ეწოდება. აი ეს სწორედ ქრომატიდები ამ კინეტოქორით არიან ერთმანეთთან დაკავშირებულები. შემდეგი ეს არის პრომეტაფაზა. Prometafazis dros adgili aqs birtvis garsis dargvevas da kronosomebi upe tavisuphldebian da isini iqeben protses anu gaqopis titistaris tsarmoknas edleva dasabami metafaza es qolaze stabiluri periodia mitozisa ქრომოსომები ასე მოწესრიგებულად დგებიან სტარტზე და ისინი ელოდებიან სიგნალს, როდესაც უკვე უნდა დაიწყონ მათ მოძრაობა მოპირდაპირე პოლუსებისაკენ. უნდა ითქვას, რომ იცით, მეტაფაზიდან გამოსვლა დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად ორგანიზებულად არის წარმოქმნილი ეს გაყოფის დიდი სტარა და ანუ ეს თითოეული ძაფი უნდა იყოს ნიმაგრებული აი ამ ქრომოსომებზე, ანუ ქრომატიდებზე, ხო, ამ შვილეულ. ანუ კერძოდ, თუ ერთ-ერთი ძაფი მაინც არ არის აი მწყვილი ქრომატიდან ერთ-ერთზე მიმაგრებული, მაშინ ამ დროს ხდება მეტაფაზაში დაყოვნება. ესე იგი, ქრომოსომებზე ძალა გაუწონასწორებელია. ესე იგი, ანუ ქრომატ ჯერ კიდევ ქრომატიდებზე ძალა გაუწონასწორებელია და ამიტომ ანაფაზისაკენ გადასვლა არ ხდება. ხოლო როდესაც აი ეს უკვე მოწესრიგებულად, ანუ ეს ძალა გაწონასწორებულია და თითოეული ძაფი დაკავშირებული თითოეულ ქრომატიდთან, მაშინ უკვე გარკვეული სიგნალი ეძლევა უჯრედს იმისათვის, რომ ის შევიდეს ანაფაზაში. ანაფაზა იწყება ცილა კოჰეზინის დაშლით. ანუ ცილა კოჰეზინი არის სწორედ ის რაღაც გარკვეულწილად წებო, რომელიც ერთმანეთთან ამაგრებს ამ ქრომატიდებს. ამიტომ სწორედ კოჰეზინის დაშლა აძლევს დასაბამს. აი აქ არის ნახეთ, წარმოდგენილი კოჰეზინით შეერთებული ქრომატიდები, ხოლო ანაფაზაში ხდება კოჰეზინის დაშლა და იწყება ქრომატიდების მოძრაობა მოპირდაპირე პოლუსებისაკენ, ანუ ერთმანეთისაგან დაშორება. ტელოფაზაში აქ თითქმის პროფაზული პროცესების აღდგენა ხდება. ქრომოსომების დეკონდენსაციას აქვს ადგილი, თითისტარა იშლება, ბირთვის გარსი წარმოიქმნება, გოლჯის აპარატი და ენდოპლაზმური ბადის წარმოქმნას აქვს ადგილი და პროფაზის მოგვიანებულ პროფაზას, ანუ ბოლო საფეხურს ციტოკინეზი წარმოადგენს, როდესაც ხდება თვით ციტოპლაზმის გაყოფაც. ანუ ესე იგი, გვაქვს ჩვენ ერთი უჯრედი უკვე ორი თავის ჩამოყალიბებული ბირთვით და უნდა მოხდეს ციტოპლაზმის გაყოფა, რათა ერთი დედისეული უჯრედიდან მივიღოთ ორი შვილეული აბსოლუტურად იდენტური უჯრედი. უნდა ითქვას, რომ აი ეს გაყოფა თვითონ ძუძუმწოვრებში იწყება გამყოფი ნაოჭის წარმოქმნით. ეს ნაოჭი თანდათან უფრო ღრმავდება და მიკროფილამენტების შემკუშავი რგოლი განაპირობებს სწორედ აი ამ ნაოჭის გაღრმავებას და საბოლოო ჯამში ორი შვილეული მოლეკული, შვილეული უჯრედის ერთმანეთისაგან დაშორებას. აი ეს ნატიური ფოტო თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ელექტრონული მიკროსკოპით გადაღებული. უჯრედის გაყოფის პროცესში ციტოსკელეტის მიკრომილაკები იშლებიან და სწორედ მათი დაშლის შედეგად წარმოქმნილი ტუბულინების საშუალებით ხდება გაყოფის თითისტარას წარმოქმნა. ესე იგი, სწორედ თუ აი ტუბულინების დაშლა იქნება დაინჰიბირებული უჯრედში, შესაბამისად გაყოფის თითისტარა ვეღარ წარმოიქმნება და ამდენად უჯრედი ვეღარ გაიყოფა, მოხდება მისი დაყოვნება, ანუ გაყოფის გარეშე დაყოვნება. Ну, ერთ-ერთი ასეთი ის ინჰიბიტორი არის ტაქსოლი, რომელიც იცით, არსებულ მიკრომილაკებს, ტუბულინებს ასტაბილურებს ერთმანეთთან და ამიტომ შეუძლებელია მიკრომილაკების დაშლა, რათა უჯრედში
შეიქმნა შესაბამისი მასალა ამ გაყოფის დიდისტარას ასაწყობად. ტაქსოლი ჩვეულებრივ შესაძლებელია წარმოადგენდეს გამოყენებულ იქნას როგორც ანტისიმსივნური მედიკამენტი, რადგანაც ის სწორედ მიტოზურ პროცესს, ანუ დაყოფას უშლის ხელს. Ai წარმოდგენილია სწორედ მიკროტუბულინები, როგორც ვიცით, სწორედ მუდმივად განახლებადი პროცესი მათი აწყობა დაშლა და თუ კი ტაქსოლის ზემოქმედებით მათი დაშლა ვერ მოხერხდება და სწორედ ეს ალფა ბეტა ტუბულინები საჭიროა იმისათვის, რომ თავიდან აეწყოს გაყოფის დიდისტარა. Უკვე შეუძლებელს ხდის მიტოზური პროცესის წარმოქმნას. Უნდა ითქვას, რომ იცით, თვითონ ამ ტუბულინების ინჰიბიტორები სხვადასხვანაირები არიან, კერძოდ არიან ინჰიბიტორები, რომელიც ტუბულინის აწყობაზე იმაშვება, აწყობის ინჰიბირებას ახდენს. ესეთი არის ვინკასი, მაგრამ პაქსიტაქსელი არის ინჰიბიტორი, რომელიც პირიქით მის დაშლას ეწინააღმდეგება, ანუ ტუბულინის მიკრომილაკებს აჩერებს სწორედ ამ ასიმილებურ, ანუ აწყობილ ფორმაში. Და რაც შესაბამისად მიტოზური პროცესის დროს საჭირო მასალის დეფიციტს გამოიწვევს. Ai am slide-ze uke moțemulia electron microscopi წარმოდგენილი სრული შემაჯამებელი მიტოზურის სურათი და შესაბამისი სქემა, როდესაც ესე იგი ერთი დედისეული უჯრედიდან მიიღება ორი სრულიად იდენტური შვილეული უჯრედი.